გამარჯობა, ეს არის არხი იბეროპედია და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ მეგრელების თემის განხილვას. კერძოდ განვიხილავთ მეგრელების ბედს საქართველოს ერთიანი სამეფოს დაშლის შემდეგ, თუმცა თავდაპირველად არ შემიძლია არ ვახსენო სერგი მაკალათია და მისი ნარკვევი სამეგრელოზე. სერგი იყო დიდი მეცნიერი და დიდი ადამიანი, რომელსაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვის სამეგრელოს ისტორიის და ეთნოგრაფიის კვლევაში. მის მიერ 1951 წელს გამოცემული წიგნი სამეგრელოს ისტორია და ეთნოგრაფია არის პრაქტიკულად ერთადერთი წიგნი ამ მიმართულებით და მის წინასიტყვაობაში ავტორი წუხდა, რომ სამეგრელოს ისტორიის შესწავლას არ ეთმობოდა სათანადო ყურადღება, მიუხედავად იმისა, რომ წარსულში და ის გულისხმობდა შუა საუკუნეებს, ამ საკითხით დაინტერესება დიდი იყო და არაერთ ევროპელ მოგზაურს აღუწერია სამეგრელოს ბუნება, მისი ისტორია და ზნე-ჩვეულებები. სამეგრელოზე შესაბამისი ცნობების მომწოდებელი შუა საუკუნეების მოგზაურები შეიძლება დავყოთ ორ ნაწილად. ერთი, ეს არიან კათოლიკე მისიონერები, როგორებიც იყვნენ მაგალითად ლამბერტი, კასტელი და სხვები, ხოლო მეორე ნაწილს განეკუთვნებიან ბიზნესის წარმომადგენლები, ვაჭრები, რომლებიც სამეგრელოს განიხილავდნენ ეკონომიკურ და ბიზნეს განვითარების კუთხით. და ეს ძალიან საინტერესო იყო სხვათა შორის. და ასეთი იყო მაგალითად ფრანგი მოგზაური შარდენი. ამ ევროპელი ავტორებიდან ყველაზე საყურადღებო აღწერილობა სამეგრელოს შესახებ დაგვიტოვეს, რა თქმა უნდა, არქანჯელო ლამბერტიმ, რომელმაც დიდხანს იცხოვრა ჩვენს ქვეყანაში, დიდხანს იცხოვრა კონკრეტულად სამეგრელოში, ასევე ფრანგმა მოგზაურმა შარდენმა, მურიემ და სხვებმა. მაგრამ ამ უცხოელ მისიონერებს და მოგზაურებს რასაკვირველია არ შეეძლოთ მოეცათ ძველი სამეგრელოს სრულყოფილი სურათი, იმ მარტივი მიზეზის გამო, მეგობრებო, რომ მათ ხშირ შემთხვევაში არ იცოდნენ ადგილობრივი ენა, ანუ არ იცოდნენ არც მეგრული, არც ქართული ენები, ვერ ერკვეოდნენ ადაჩვევებში, ვერც მაინც და მაინც კარგად ერკვეოდნენ სამეგრელოს პოლიტიკურ და ეკონომიკურ საკითხებში და ამის გამო იძლეოდნენ ყალბ და ცალმხრივ დახასიათებას ზოგიერთ შემთხვევებში. ამასთანავე უცხოელ მოგზაურებს სამეგრელოში ჰქონდათ გარკვეული პოლიტიკური, ეკონომიკური და სარწმუნოებრივი მიზნები. ნუ პრინციპში ეს ყველა ეპოქაში ასეა და არ არის გასაკვირი. მაგალითად პაპის მისიონერები იყვნენ ლამბერტი, ძამპი, კასტელი და სხვები და ისინი ცდილობდნენ მეგრელების გაკათოლიკებას და სამეგრელოს რომთან დაკავშირებას, ანუ ეკლესიურად. ამიტომ მათი აღწერილობაც, ნუ ბუნებრივია, რომ გაჟღენდილია კლერიკალიზმით და სამეგრელოს წარსული და ყოფა ცხოვრება გაშუქებულია კათოლიციზმის თვალსაზრისით და ხშირ შემთხვევაში ობიექტურობას მოკლებულია. რაც შეეხება მეორე ტიპის მოგზაურებს, როგორებიც იყვნენ მაგალითად მოგზაური ვაჭრები, მათ აინტერესებდათ კომერცია და სავაჭრო გზებისა და ბაზრების დაზვერვა და ამ ჯგუფის წარმომადგენლები სწორედ ასეთი ეკონომიკური თვალსაზრისით აშუქებდნენ სამეგრელოს ყოფა ცხოვრებას და ამიტომ ძნელია მთლიანად დავემყოდნოთ ამ აღწერილობებს. სამეგრელოს წარსულის სწორი სოციალურ-პოლიტიკური სურათის დადგენა არადა ძალიან მნიშვნელოვანია, ისევე როგორც ზოგადად ქართული სახელმწიფოს. რაც შეეხება რუსებს, რუსულ ლიტერატურას არც იქ მოიპოვება სამეგრელოს შესახებ მთლიანი ისტორიულ-ეთნოგრაფიული ხასიათის ესეთი ნარკვევები. ერთადერთი გამონაკლისი არის ბოროზდინის წიგნი, რომელშიაც გაშუქებულია სამეგრელოს სამთავრო, მაგრამ არა მთელი მისი ისტორია, ან გარკვეული რაღაც ნაწილი, არამედ მხოლოდ და მხოლოდ უკანასკნელი პერიოდი. ცარისტული რუსეთი, ჩვენ ვიცით, რომ სამეგრელოში ატარებდა მკაცრად რუსიფიკატორულ პოლიტიკას და იმდროინდელ რუსულ ლიტერატურაში დაყალბებულია სამეგრელოს ისტორიული წარსული იმ მიზნით, რომ დაემტკიცებინათ
თითქოს მეგრელები არიან არა ქართველები. ამ მიმართულები ძალიან აქტიურობდნენ გროზნოვი, ტეპცოვი, გრენი, მაშუკო, პეტროვი, სტეფანოვი და სხვა მეცნიერები, რომლებიც აგროვებდნენ და ბეჭდავდნენ რუსულ პერიოდულ გამოცემებში მეგრული ფოლკლორისა და ყოფა-ცხოვრების ცალკეულ მასალებს, მაგრამ ეს მასალები მოკლებული იყო მეცნიერულ ღირებულებას, რადგან ჯერ ერთი ავტორებმა არ იცოდნენ არც მეგრული და არც ქართული ენები, აგროვებდნენ ამ მასალებს სხვების დახმარებით, ხშირად ეს უბირი ხალხის დახმარებით, შეუმოწმებელ მასალებს თარგმნიდნენ და თარგმნაც იყო დამახინჯებული და ამგვარ მასალაზე დამყარებით ცდილობდნენ მეგრელების ყოფა-ცხოვრების გაშუქებას. ამის შედეგი იყო რუსიფიკატორების მტკიცება, რომ ჩამორჩენილი მეგრელების გაკულტურება შესაძლებელია მხოლოდ მათი გარუსებით. მინდა ძალიან მივაქციო თქვენი ყურადღება I am moments. I am საკითხს. ხვდებით ალბათ თუ საიდან მოდის, ანუ სად არის ფესვები იმ სიმახინჯისა, რომელმაც დღეს განსაკუთრებით წამოყო თავი ჩვენს სინამდვილეში, ქართულ სინამდვილეში და სოციალური მედიის საშუალებით ვრცელდება ეს სიმახინჯე. მე მხედველობაში მაქვს ეგრეთ წოდებული, ესე იგი მეგრული, ასე ვთქვათ, კულტურის, ენის და ასე შემდეგ შენარჩუნების ეგიდით მოქმედება საქართველოს წინააღმდეგ. ერთია, როდესაც ჩვენ ნამდვილად უჭირდება მეგრული ენის დაცვა და ეს უპირობოდ უნდა იქნეს შესრულებული, მაგრამ მეორეა, როდესაც ამ ესე იგი ნარატივში შემოდის შემდეგი ნარატივი, რომ ჩვენ მეგრელები, ჩვენ მქონდა ჩვენი საკუთარი სახელმწიფო, ჩვენ მქონდა და გვაქვს ჩვენი საკუთარი ენა, ასე რომ ჩვენ დაგვიპყრეს ქართველებმა და ჩვენ არაფერი საერთო არ გვაქვს ქართველებთან. აი, ხომ ხედავთ, საიდან მოდის ეს ნარატივი? ეს მოდის ჯერ კიდევ რუსეთის ცარისტული ხელისუფლების დროიდან მოყოლებული. ის შეიქმნა 19 საუკუნის მეორე ნახევარში, რომ იმისთვის, რომ მომხდარიყო უკვე დაპყრობილი და თითქოს უკვე დამორჩილებული საქართველოს კიდევ უფრო მეტად დასუსტება, კიდევ უფრო მეტი დეზინტეგრაცია ქვეყნის და კიდევ უფრო მეტი რასთავარია დეზინტეგრაცია ქართველი ხალხის. რომ ყოფილიყო დაყოფა ქართველების მეგრელებად, იმერლებად, გურულებად, აჭარლებად, სვანებად, ქართლელებად, კახელებად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ჩვენ თუ გადავხედავთ იმპერიის პერიოდის, ანუ ცარისტული რუსეთის პერიოდის სტატისტიკურ მონაცემებს, სხვადასხვა ოფიციალურ იმ საიმპერიო კარის სხვადასხვა ოფიციალურ მონაცემებს, დოკუმენტებს, ჩვენ ნახავთ ყველგან, რომ პრაქტიკულად სიტყვა გრუზინ, ანუ ქართველი, გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ ქართლელების და კახელების მიმართ, ხოლო დანარჩენი ყველა ეს ჩვენ, ვინც ვართ ჩვენ დანარჩენი ისტორიული მხარეების წარმომადგენლები, ისინი მოიხსენიებიან კუთხეების სახელწოდებების მიხედვით, როგორც აი ცოტა ხნის წინ დავასახელე. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ამ ხალხთან და ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ზოგადად ასეთ საკითხებთან დაკავშირებით. სამეგრელოს შესწავლით დაინტერესებას არც კომუნისტების პერიოდში ქონია განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, დატვირთვა. კი, რა თქმა უნდა, ბევრად მეტი გაკეთდა, ვიდრე თუნდაც ცარისტული რუსეთის პერიოდში, მაგრამ აქაც ხედავთ და დავინახეთ ჩვენ უგულებელყოფა მთელი რიგის საკითხების და იგნორირება მთელი
ასე ვთქვა, მთელი მხარის. მე-19 საუკუნისა და მე-20 საუკუნის გასაყარზე რამდენიმე გამონაკლისი ქართველი ავტორი გამოჩნდა ავანსცენაზე, რომელმაც მოახდინა, ასე ვთქვათ, გარკვეული ფოკუსირება სამეგრელო საკითხებზე. ესენი იყვნენ პირველ რიგში იოსებ ყიფშიძე და ალექსანდრე ცაგარელი, რომლებმაც მოახერხეს მეგრული ენის მეცნიერული შესწავლა. იოსებ ყიფშიძემ 1911-1913 წელს გამოსცა რუსულ ენაზე მეგრული ენის გრამატიკა, სადაც ფუნდამენტურად იყო შესწავლილი ეს ენა. ასევე ძალიან დიდი ამაგი მიუძღვის მეგრული ენის შესწავლაში ალექსანდრე ცაგარელს, რომელმაც მეგრული და სვანური ენებისთვის შემოიღო ენებისთვის დამახასიათებელი სპეციფიური ბგერების გამოსახატად შემოიღო ასო-ნიშნები, ისეთი ბგერებისა, როგორიც არის ë და ë. ეს სპეციფიური ბგერებია, რომლებიც ქართულში არ გამოიყენება და შესაძლოა ლაზურშიც არ გამოიყენება. გამოიყენება მხოლოდ მეგრულში და სვანურ ენებში ქართული ენებიდან. ასევე ძალიან დიდი იყო დამსახურება თედო სახოკიასი, რომელმაც ჩაატარა მთელი რიგი ეთნოგრაფიული კვლევები სამეგრელოში და ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო მასალები აქვს შეგროვებული სოფელ მოგზაურობის შედეგად. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რაფიელ ერისთავის ესე იგი ჩანაწერები, მისი ნარკვევები. იქ მოგეხსენება დიდი ხნის განმავლობაში, ის იყო ზუგდიდის ქალაქის თავი, ცხოვრობდა სამეგრელოში და შესაბამისად მას ჰქონდა შეხება უშუალოდ მეგრელებთან, უშუალოდ იმ ადამიანებთან, რომლებმაც იცოდნენ ბევრი ძველი წესჩვეულების და ძველი ტრადიციის ან გადმოცემის შესახებ. მაგრამ ეს მხოლოდ გამონაკლისებია, ხოლო რაც შეეხება ასე ვთქვათ მასობრივ ფუნდამენტურ სწავლას, გაწვლევაძიებას, ასეთი რამ ყოველთვის ნაკლები იყო სამეგრელოს მიმართულებით. ჯერ კიდევ 1941 წელს მაგალითად სერგი მაკალათია წუხდა იმაზე, რომ დღემდე არ მოიპოვებოდა ქართულ, ნუ დღემდე არ მოიპოვებაო ქართულ ენაზე შესაბამისი ესე იგი ფუნდამენტური შრომა, რომელიც მიზღვნილი იქნება სამეგრელოსადმიო. მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ ეს ასე ვთქვათ სინამდვილე სიტუაცია გვაქვს დღესაც, ანუ მთელი 80 წლის შემდეგაც იგივე პრობლემის წინაშე ვდგავართ. ასე რომ ეს არის ნამდვილად ჩემი აზრით ერთ-ერთი ესეთი აქილევსის ქუსლი ქართული ისტორიოგრაფიის და ეს აუცილებლად უნდა იქნეს გამოსწორებული. როგორც გადაცემის თავშივე აღვნიშნეთ, სერგი მაკალათია გახდა ერთ-ერთი პიონერი და ერთ-ერთი ჩემპიონი გარკვეულწილად სამეგრელოს ისტორიისა და ეთნოგრაფიის კვლევაში. მან პირველი ექსპედიცია, საველე ექსპედიცია მოაწყო 1923 წელს აბაშის რაიონში, ძველ საჭყონდიდოში, ხოლო ამის შემდეგ 1925-დან 1929 წლამდე პერიოდში მისი ხელმძღვანელობით ჩატარდა ძალიან მნიშვნელოვანი ექსპედიციები პრაქტიკულად მთელი სამეგრელოს ტერიტორიაზე. 1925 წელს მარტვილისა და ჩხოროწყუს რაიონებში, 1926 წელს წალენჯიხისა და ზუგდიდის და ხობის რაიონებში, 1928 წელს სენაკის რაიონში
და 1929 წელს კი გალისა და ოჩამჩირის რაიონებში. აქ საყურადღებოა ის გარემოება, რომ მაკალათია გალისა და ოჩამჩირის რაიონებში ჩატარებულ ექსპედიციებს სამეგრელოს ექსპედიციათა ჩამონათვალში მოიხსენიებს, რითაც ხაზს უსვამს ამ ტერიტორიების სამეგრელოსადმი კუთვნილებას. სხვათა შორის ამ ექსპედიციების ფარგლებში აღნიშნულ რაიონებში მოპოვებულ იქნა მდიდარი ეთნოგრაფიული და ფოლკლორული მასალა, რომლის ნაწილი სერგი მაკალათიამ დაამუშავა და შეიტანა თავის ცნობილ ნარკვევში, მაგრამ დანარჩენი ნაწილი, სად უნდა ვეძიო, ჯერჯერობით არ არის ჩემთვის ცნობილი. მაკალათია წერს, რომ მისი მიზანი იყო ამ ნარკვევში გადმოეცა მეტი ახალი მასალა, რომ ამით შევსებულიყო სამეგრელოს შესახებ არსებული ეთნოგრაფიული ცნობები. იგი წუხდა, რომ ის ჩვევები და წესები, რომლებიც ნარკვევში იყო გადმოცემული, დღეს უკვე, ანუ იმ პერიოდში უკვე არ სრულდებოდა თავისი ძველი სახით, მაგრამ პირადი ნანახისა და დაკვირვების საშუალებით, აგრეთვე მოხუცების გამოკითხვით, მეცნიერმა შეძლო ძველი ყოფის დამახასიათებელი ადაჩვევების დადგენა და გადმოცემა. მაკალათია იმედოვნებდა, რომ მისი შრომა სათავეს დაუდებდა დიდ სამეცნიერო კვლევა-ძიებას ამ მიმართულებით, მაგრამ ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს ასე არ მოხდა. წინა გადაცემიდან ცოტა არ იყოს დამრჩა უკმარობის გრძნობა და ამიტომ მინდა დამატებით ორიოდე სიტყვა ვთქვა გარკვეულ საკითხებზე, მაგალითად სიტყვების მეგრელისა და ლაზის განმარტებაზე. ლაზურ მეგრული ტომობრივი სახელწოდება ლაზი სვანური წარმოშობისაა და ის თავიდან ჟღერდა როგორც ზან ან ჭან. აღნიშნულს მოწმობს ის ფაქტი, რომ სვანები დღემდე მეგრელებს უწოდებენ ზანარს, ხოლო სამეგრელოს კი ზანს. აკადემიკოს ნიკომარის თქმით, ტერმინი ლაზ არის ელინიზირებული ფორმა ზანების, ან იგივე ჭანების ქვეყნის სახელწოდებისა, მაგრამ იგი წარმოშობით არც ჭანურია და არც მეგრული, ის შეიძლება იყოს ნაშთი იაფეტური შტოს სვანური ჯგუფის რომელიმე ენისა. სახელწოდება ჭანი გადაჰქონდა მეგრელებზედაც. ლაზიკის ქვეშ ხშირად იგულისხმებოდა სამეგრელო, როგორც მაგალითად იმპერატორ ჰერაკლეს დროს. მაშინ მეგრელების სახელწოდება ვრცელდებოდა ჭანებზედაც. სამეგრელოს ქვეშ ესმოდათ ლაზიკა, ამიტომ ხშირად ტრაპიზონის შესახებ ვკითხულობთ ბერძენ ავტორებთან, რომ ეს ქალაქი იმყოფება სამეგრელოში. ლაზურ მეგრულ სამეფოს ეს რომაულ ლაზურ მეფულ მე მეგრულ სამეფოს ეს რომაულ ბიზანტიური სახელწოდება ლაზიკა ქართული საისტორიო მწერლობისთვის არ არის ცნობილი, ანუ არ იხსენიება ამდაგვარად. ქართულ მატიანეში იგი ცნობილია ეგრისის სამეფოს სახელწოდებით. აქედან არის ნაწარმოები მეგრელების სატომო სახელი ძველ სომხურში ეგერ და აფსურში აგრუა. ამ ფუძიდან ეგერ ნაწარმოებია ქართული მეგრელი და მეგრული მარგალ. ეს ფორმა მოცემულია აგრეთვე პტოლემეს მანრალებში. თავის გეოგრაფიულ აღწერაში პტოლემე ამბობს, რომ კოლხეთის ზღვისპირა ნაწილში მოსახლეობენ ლაზები, ზემოგანში კი მანრალები, ანუ მეგრელებიო. ერთი სიტყვით, აქედან ირკვევა, რომ სამეგრელოს ძველი ქართული სახელწოდება ეგრისი და შემდეგში აქედან ნაწარმოები სამეგრელო აღნიშნავდა რომაულ ბიზანტიურ ლაზიკას. ლაზიკის სამეფო მოგახსენებათ მოქცეული იყო ძველი კოლხეთის საზღვრებში, რომელიც შეიცავდა მთელი დასავლეთ საქართველოს ტერიტორიას. მისი სამხრეთ დასავლეთით ცხოვრობდნენ მათივე მონათესავე
ტომები, სანები, ანჭანები, რომელთა საზღვარი აღწევდა ტრაპიზონამდე. ძალიან საინტერესოა ივანე ჯავახიშვილის აზრი ამასთან დაკავშირებით. პლინიუსის, პტოლემაიოსისა და პროკოპი კესარიელის ცნობები, ამბობს ჯავახიშვილი, ამტკიცებენ, რომ კოლხეთის სამხრეთისა და აღმოსავლეთ ნაწილში მხოლოდ მეგრელაზების ტომები ცხოვრობდნენ. მაგრამ ამას ცოტა არ იყოს ის გარემოება არღვევს, რომ იმ ადგილებში, სახელდობრ გურიასა და იმერეთში, მეგრული კი არა ქართულია გაბატონებული. გურულები და იმერლები მეგრელაზების მიწაწყლის შიგშუაგულში არიან შეჭრილნი და მეგრელებსა და ლაზებს ერთმანეთისაგან აშორებენ. ამის და მიუხედავად, ამბობს ჯავახიშვილი, ჩვენი ზემოაღნიშნული დასკვნა იმის შესახებ, რომ თავდაპირველად კოლხეთის ეს მიწაწყალი, ანუ იგულისხმება გურია, იმერეთი, მხოლოდ მეგრელ ლაზებს ეკუთვნოდა, მაინც შეურყეველი რჩება, იმიტომ რომ გურიის საგეოგრაფიო საქმეების დაკვირვება გვიმტკიცებს, რომ იმ ადგილას, სადაც ახლა გურულები ცხოვრობენ, წინათ მეგრულად მოსაუბრე ტომი უნდა სახლებულიყო. ბევრი სოფლებისა და მდინარეების სახელების მნიშვნელობის ახსნა მხოლოდ მეგრულის საშუალებით შეიძლება. ანარადა მათ ცხადი მეგრული მეგრულისთვის დამახასიათებელი თვისებები აქვთ. მაგალითად, თა ჯიხანჯირი, ჯიხა ნიშნავს ციხეს, ჯუმათი, ოჩხამური, ჩხომი ნიშნავს თევზს, ჭანიეთი, მდინარე გუბაზეული და სხვა. ამგვარი სახელების დარქმევა მთებისა და მდინარეებისთვის ცხადია მხოლოდ მეგრელ ლაზების ტომებს შეეძლოთ. მაშასადამე ძირითადი და თავდაპირველი მოსახლეობა გურიაში მეგრელებისა უნდა ყოფილიყო. იგივეს ამბობს ივანე ჯავახიშვილი იმერეთთან მიმართებაში. და მე მინდა, რომ კარგად გავიაზროთ, მეგობრებო, ეს ამბავი. ეს არანაირად არ ნიშნავს იმერლებისა და გურულების დაკნინებას და არანაირად არ ნიშნავს იმას, რომ ისინი ვიღაც უცხო ტომელები და ვიღაც უცხო ხალხია შემოჭრილი, ასე ვთქვათ, მეგრულ ლაზურ გარემოში. არამც და არამც, და ამის გამო, ვინც გურულია და იმერელი, ამის გამო მოდი ბოღმას ნუჩაიდებთ გულში, ეს ჩემი სიტყვები არ არის, ეს არის და ჩემი დასკვნა არ არის, ეს მე ციტირება გავაკეთე ივანე ჯავახიშვილისა, და შესაბამისად თუ რამე პრეტენზია გექნებათ, უნდა გქონდეთ დიდ განსვენებულ პროფესორთან, აკადემიკოსთან. მაგრამ მე მგონი, რომ ყველა შეგნებული ადამიანი ამას გაიგებს აბსოლუტურად სწორად და აბსოლუტურად საღად, იმიტომ რომ მე გარწმუნებთ, რომ არაფერი არ არის დასაძრახი, უხერხული, დამამცირებელი და შეურაცხყოფელი იმაში, რომ თქვენში ჩქებდეს ძველი მეგრულ ლაზური სისხლი. თქვენ, ანუ იმერლები და გურულები, ეს არის ხალხი, რომლებიც არის კოლხებისა და იბერიელების, ანუ ქართველების შეჯვარების შედეგად წარმოშობილი ხალხი. ასე რომ არაფერი ამაში დამამცირებელი და შეურაცხყოფელი არ არის. პირიქით, მე თუ მკითხავთ, ერთ-ერთი ყველაზე უფრო ნაღდი ქართველები ხართ. თქვენ ხართ პრაქტიკულად აღმოსავლეთის და დასავლეთის შეერთების სიმბოლო. გურიის მსგავსად გეოგრაფიული სახელები იმერეთის ტერიტორიაზეც ამტკიცებენ ამ ტერიტორიების მეგრულ ლაზური მოსახლეობის თავდაპირველი დასახლების ფაქტს. მაგალითად, სოფლები ჯიხაიში, ჩხენიში, კულაში და სხვა. ქუთაისის ჩრდილოეთითაც მდინარე რიონის მიდამოებიც ძველად მეგრელებს უნდა შეეროდათ. აქაც ასეთი გეოგრაფიული სახელები გვხვდება, როგორც მაგალითად ჯიმასვარა, ოფუჩხეთი, ტყვიში, გვერიში, ოკრიბა, ჭყვიში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გეოგრაფიული სახელების შესწავლა, როგორც ჯავახიშვილი დაასკვნის, უეჭველად ხატყობს, რომ მთელი ეს მიწაწყალი მხოლოდ მეგრულ ლაზური შტოს ტომებს ეკუთვნოდათ.
ეს იყო როგორ ჩანს სტრაბონის, პლინიუსისა და პტოლემაიოსის თხზულებებიდან პირველ ორ საუკუნეში. შემდგომ, როგორც ეტყობა ერთ-ერთი ქართველ ტომთაგანი აღმოსავლეთიდან, ანარა და სამხრეთ აღმოსავლეთიდან, შიგ შუაგულში შეჭრილა და მეგრელები და ლაზები ერთ-ერთმანეთს დაუშორებია. ხოლო დაპყრობილი ადგილების მცხოვრებლებს ქართული შეუთვისებიათ. ამის გამო ახლანდელი გურულები და იმერლები გაქართველებულ მეგრელ ლაზებად უნდა ჩავთვალოთო. ამას საბოლოო სახით ამ დასკვნამდე მიდის ჯავახიშვილი. მის ამ მოსაზრებას ამტკიცებს გურულ კილოში შემონახული ლაზურ მეგრული ფენის მრავალი ფაქტი, აგრეთვე მატერიალური კულტურის ტერმინები და ამხრივ ადგილმდებარეობის ტოპონიმიკური სახელწოდებანი, რომლებიც აშკარად მიგვითითებენ მათ ლაზურ მეგრულ წარმოშობაზე. ასეთივე მოსაზრებას გამოთქვამდა პროფესორი იოსებ ყიფშიძეს, რომელიც ამტკიცებდა, რომ მეგრელებს ძველად ეჭირათ უფრო დიდი ტერიტორია, ვიდრე დღეს მათ აქვთ დაკავებული. რასაც აშკარად მოწმობს მეგრული გეოგრაფიული ნომენკლატურისა და ხალხური ლექსიკის გავრცელება გურია, იმერეთ, რაჭაშიო. ამას აცხადებდა, კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, იოსებ ყიფშიძე. როდის უნდა მომხდარიყო ეს? აი ამაზე ჯავახიშვილი იძლევა ასეთ განმარტებას. პროკოფი კესარიელის სიტყვით, რიონის სამხრეთით მდებარე ქვეყანა მის დროს, ანუ მეხუთე მეექვსე საუკუნეებში ახალი წელთაღრიცხვის, მეტად ნაკლებად ყოფილა დასახლებული, თითქმის სრულებით უკაცური ყოფილა ეს ტერიტორია და სწორედ ეს ის ადგილია, რომელსაც დღეს გურია ეწოდება. მაშასადამე ცხადია, რომ გურიის მერმინდელი მცხოვრებნი ადგილობრივი მკვიდრნი არა ყოფილან და როგორც ჩანს იბერიიდან, ანუ ქართლიდან უნდა იყვნენ გადმოსახლებულნი. სპარსელ ბიზანტიელთა ომის დროს, ანუ დიდი ლაზიკის დიდი ომის დროს და ასევე სხვა მიზეზების წყალობით, ადგილობრივი თავდაპირველი მეგრულ ლაზური მოსახლეობა ამოწყვეტილა და მეექვსე საუკუნეში ეს მხარე ცარიელი ყოფილა. ამგვარად გურიის ახალი მოსახლეობა შეიძლება გამოჩენილიყო მეექვსე საუკუნის შემდგომ, განსაკუთრებით მეექვსე მერვე საუკუნეებში, მაშინ როცა აღმოსავლეთ საქართველო, ანუ იბერია, ანუ ქართლი არაბთა მძლავრი და კაცრი ბატონობის ქვეშ აღმოჩნდა და ხალხი აუტანელ მოხარკეობას გაურბოდა დასავლეთში, ანუ ლაზიკის სამეფოში. ახალშენებს რიცხმრავლობით მცირერიცხოვანი მკვიდრნი გაუქართებიათ, მაგრამ თვითონაც შეუთვისებიათ, მათგან ბევრი რამ და ნარევ მოსახლეობას შეუქმნია ახალი ენა კილო. ასე აღწერს ამ მოვლენას და ასე განმარტავს ამ მოვლენას ჯავახიშვილი. ამ საკითხის შესახებ საყურადღებო მოსაზრებები აქვს ასევე გამოთქმული ნიკო მარს, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ მეგრელებს ვხედავთ მხოლოდ დღევანდელი სამეგრელო საზღვრებში, მაგრამ წინათ, როგორც ისტორიული ცნობებიდან ჩანს, იგი ატარებდა უფრო ფართო სახელწოდებას ეგერ და გავრცელებული იყო უფრო დიდ ტერიტორიაზე. მეგობრებო, რამდენადაც თემა არის მრავლისმომცველი, როგორც ხედავთ, ძალიან საინტერესო, მაგრამ ამავე დროს ძალიან დიდი და ტევადი, ამიტომ მოგვიწევს ჩვენ ახლა ამ გადაცემის დასრულება, რათა შემდეგი გადაცემა უკვე მთლიანად მიუძღვნათ ბედიან დადიანების წარმოშობას, მათ აღზევებას საქართველოს, ერთიანი საქართველოს სამეფო კარზე და შემდგომ უკვე საქართველოს დაშლის შემდგომ პერიოდში მათ მიერ ოდიშისა და აფხაზეთის სამთავროების
ხელში ჩაგდებას და ამ სამთავროებში სამთავრო დინასტიებად მათ ჩამოყალიბებას. ასე რომ ამ ეტაპზე გემშვიდობებით, გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს, დარჩით ჩვენს არხზე, არხზე იბეროპედიაზე, რომელზეც ჩვენ არავის არ ვაყენებთ შეურაცხყოფას, ჩვენ უბრალოდ ლაპარაკობთ სიმართლეს. მადლობთ ყურადღებისთვის.